ბერძენი ბერ-მონაზვნის მამა ელპიდეს საუბარი მოახლოებული სამყაროს უკანასკნელი დღეების შესახებ. ჩემო შვილებო, გაგონილი გაქვთ, რომ ათონის მთაზე მონასტერში ირწევა კანდელი, რაც ერთ-ერთი ნიშანია იმისა, რომ სამყაროს უახლოვდება დიდი განსაცდელები. მაგრამ უამრავ სხვა ნიშანთა შორის ამ ნიშნითაც უფალი ღმერთი ჩვენი გვეუბნება. მომიახლოვდით და გამიხსენეთ, გახსოვდეთ ის, რაც მე გასწავლეთ. ერთი მსურს თქვენგან, მომიახლოვდით ეკლესიის საიდუმლოებების მეშვეობით. ატარეთ ჩემი ტვირთი, რომელიც არ არის მძიმე. მე მამა ვარ თქვენი, თქვენ ჩემს გულში ხართ ჩემო მემკვიდრენო. თქვენ კი აკეთებთ იმას, რასაც გირჩევთ მტერი სატანა. ახლა თქვენც უკვე ხედავთ და გესმით, მსოფლიოში ყველაფერი არეულია. მამა ელპიდე. ბევრი ასეთი ნიშანია ამჟამად, ისინი ძალზე ცხადია. უფრო მეტიც მინდა გითხრათ. ჩვენ ამჟამად ვცხოვრობთ აპოკალიფსის ეპოქაში. მიმდინარეობს აპოკალიფსური მოვლენები. ძალიან რთულ ხანაში მოგვიწია ცხოვრება. მაგრამ შეიძლება ბევრი თქვენგანი ვერც კი აცნობიერებს, რომ ეს აპოკალიფსური დროა. მთელი მსოფლიო ცხოვრობს ცრუ წინასწარმეტყველის, შემდეგ კი ანტიქრისტეს გამოჩენის ხანაში. აღარაა ურთიერთგაგება ოჯახებში. ასევეა პოლიტიკაშიც და სულ მალე ვნახავთ, რომ იგივე ვითარება იქნება იერარქიაშიც. მართლმადიდებლებს ეს ცოტა გვიან შეეხებათ. არავის სურს უფლის კანონებით ცხოვრება. ღვთის კანონი მთელ მსოფლიოში დევნას განიცდის. ყველა სახელმწიფოში, ყველა კონტინენტზე იღებენ ისეთ კანონებს, რომლებიც ეწინააღმდეგება სამყაროს მოწყობის ღვთაებრივ პრინციპებს. განსაკუთრებით ეს ბოლო პერიოდში გამოჩნდა. ახლა იღებენ ისეთ კანონებს, რაზედაც ადრე ამაზე საუბარიც კი სირცხვილი იყო. არათუ ამის კეთება. ამ კანონებს ანომალიურ ქორწინებამდე მიხავთ, ერთსქესიან ქორწინებამდე. ეს სოდომური ქორწინებებია. უარყოფთ ღმერთის მთავარ ჯილდოს, ქალისა და მამაკაცის წმინდა კავშირის შეერთებას, რომლის დროსაც სულიწმინდის მადლი ჯვრის წერის დამყარებს თქვენს კავშირს. ამის უარყოფით თქვენ უზენაესსაც უარყოფთ და ვერც კი ხვდებით, რა ფასეულობას კარგავთ. სიტყვა ფასეულობამაც დაკარგა თქვენთვის მნიშვნელობა. კიდევ ბევრ რამეს იხილავთ. ჰომოსექსუალიზმს დაარქმევენ სექსუალურ დისბალანსს და ისეთ კანონებს მიიღებენ, რომ ჰომოსექსუალები იმ დროიდან კანონიერად იცხოვრებენ. არც რომის პაპი, არც ერთი კათოლიკე იერარქი და ღვთისმეტყველი არ ეტყვის სიტყვას ამის წინააღმდეგ. ყველა ამას გამოაცხადებს როგორც სიახლეს, ჩვეულებრივ გონივრულ ამბავს. თქვენ გაშფოთებთ ასეთი კანონების მიღება. აბა წარმოიდგინეთ, როგორ იარებს უჩენს იგი უფალს, რომელიც მოვიდა დედამიწაზე, დაიბადა ჩვენთვის და თითქოს არაფერს არ წარმოადგენს. მოვიდა უცოდველი, ავიდა ჯვარზე. აღსრულების წინ დაითმინა შეურაცხყოფანი და ეს თავისთვის კი არ გააკეთა, არამედ მხოლოდ ჩვენთვის. ჩვენ კი ახლა მშვიდად ვადევნებთ თვალს ისეთ კანონების მიღებას, რომლებიც სრულიად საპირისპიროა სახარების და ჩვენი დუმილი ასეთ დროს ამ სატანისტური კანონების მიღებაში თანამონაწილეობის ტოლფასია. და აი ამიტომ სრულიად დაუშვებს ღმერთი ადამიანების მათთან მიახლოების ნაცვლად სატანის ხელში ჩავარდნას. რაკი თავად ადამიანები მიისწრაფვიან სატანისკენ, რატომ უნდა შეუშალოს მათ ხელი? ასე შევა მათ ცხოვრებაში სატანის სიყვარული. დააკვირდით და ნუ გაგიკვირდებათ. აი რისი გადატანა მოგიწევთ ღვთის დაშვებით. სატანის კლანჭებში ადამიანები იქნებიან შიშით, ტკივილით, სიცრუით, მწუხარებით და პანიკით აღსავსენი. განა ჩვენ არ მივივლით ამ კლანჭებისაკენ, ხო და ახლა ვტკბებით ამით. ამჟამად ყველა ხელისუფლება და სახელმწიფო შედგება სატანის ნამოქმედარით და მათ მიღებულ კანონებსაც ეშმაკის კონტროლისკენ მიუყავართ. საბოლოო ჯამში, რაც დასრულდება ცრუ წინასწარმეტყველის აღსევებით. მათ წყურიათ მისი მოსვლა ისევე, όπως გამხვარ მიწას წყურია წვიმა, მაგრამ რაც მათ ელით, ვერც აცნობიერებენ. სამწუხაროდ ეს სულისკვეთება თანდათან ეკლესიაშიც აღწევს. ძალიან ამაზრზენი რამ მოხდება იქ შიგნით. ძალიან დასანანია, რომ სატანამ შეძლო ეკლესიაში, კერძოდ კათოლიკურსა და პროტესტანტურში ძალიან მაღალ თანამდებობებზე დაესვა საკუთარი რჩეულები. ძალიან ბევრი ძლიერი პიროვნებები, რომლებიც მთლიანად არიან დაქვემდებარებული სატანას. კათოლიკური ეკლესიის პირდაპირ გულში სატანამ დაადგინა ადამიანები, რომლებიც ხელს შეუწყობენ ცრუ წინასწარმეტყველის მოსვლას. ისინი ამზადებენ აპოკალიფსური მოვლენის აღნიშვნას, რომლებიც აღწერილია სახარებაში. ეს მოვლენები ადამიანებს მოუტანს მხოლოდ დიდ მწუხარებას. ამავე დროს დემონები და თავად ლუციფერი ამზადებენ სრულ აპოსტასიას და კათოლიკური ეკლესიის დაყოფას და დაიწყება ეს სრული აპოსტასია, რაც უნდა უცნაურად ჟღერდეს მსოფლიო ეკლესიათა გაერთიანებებსაც საბჭოში შესვლით. ამ ერთიან ეკლესიას ამზადებს ეშმაკი ანტიქრისტესათვის. ის პროტესტანტული ეკლესიებიც კი, მაგალითად, ევანგელისტური, რომლებიც თავიდან შეეწინააღმდეგებიან ამ გაერთიანებას, პირდაპირი გაგებით შერეკილნი იქნებიან იქ. შეიძლება ახლა არ დაიჯეროთ, მაგრამ რაც მალე ნახავთ ამ მოვლენებს, იტყვის უფალი, ნუთუ შესაძლებელია ეს ყველაფერი მართლაც სინამდვილე იყოს. ძალიან ბევრი ამის შესახებ დაყრის ფარხმალს. შეშფოთდება, იქნება საყოველთაო შოკის მდგომარეობა. ყველა მორწმუნესაც კი უიმედობის განცდა შეიპყრობს. ამრიგად ამას მე კი არ ვამბობ, არამედ ზეცა. ლუციფერის მიზანია შექმნას ერთიანი რელიგია, რომელშიც ნებსი თუ უნებლიედ გაერთიანდება ყველა დოგმა და აღსარებლობა. ამ გეგმაში მხოლოდ შტრიხი იქნება ანტიქრისტეს მიერ ამ ერთიანი რელიგიის და აღმსარებლობის უგულებელყოფა. იგი პირველ რიგში აცდუნებს ათეისტებს, შემდეგ მოუწოდებს ყველა რელიგიის გაუქმებისკენ. იმ საბაბით თითქოს ამ გზით სურდეს მათ შორის წინააღმდეგობის აღმოფხვრა. სისხლისღვრის დასრულდება. პირდაპირ ასე იტყვის: აი მე ვარ თქვენი ღმერთი, მიწამეთ და მე გადაგარჩენთ. ამ საქმეში მის დამხმარენი იქნებიან პოლიტიკოსები, რომლებიც მთელ მსოფლიოში ხელისუფლების სათავეში დგანან და ამგვარი ვითარების შემდეგ ფსევდოსიყვარულის ლოზუნგის ქვეშ განადგურებული იქნებიან ყოველგვარი სამართლის კანონების უგულებელყოფით. ისინი, ვინც გაილაშქრებენ მსოფლიო წესრიგის წინააღმდეგ. ამ მსოფლიო წესრიგის იდეები და წყობილებანი გამტკიცებული იქნება ეკლესიის წესდებით, პრინციპით, ვინც ჩვენთან არაა, ჩვენი წინააღმდეგია. დევნილებაში იქნებიან ყველანი, ვინც გაბედავს სიტყვის თქმას მსოფლიო მბრძანებლების და მათი ეკლესიის წინააღმდეგ. ანტიქრისტეს მოსვლამდე მისი წინამორბედნი დაიწყებენ ტაძრების და მათ წესგანგების შეცვლას. აღარ იქნება განსხვავება სინაგოგასა და ქართულ ეკლესიას შორის. ამასთანავე ეცდებიან რაც შეიძლება მეტი მართლმადიდებლური ტაძრის გადაბირებას. ასე რომ ყველგან შეძლებათ ლოცვა. მაშინ უკვე ბუნებაში დაიწყება უცნაური მოვლენები, როგორც ცაში, ასევე მიწაზე. მათი ეკლესიის წიაღში საშინელი არეულობა მოხდება. კარდინალები გამოვლენ კარდინალების წინააღმდეგ, მეუფეები მეუფეთა წინააღმდეგ. ანტიქრისტეს ყველა მსახური პირველობისთვის იბრძოლებს, რაც დროსაც ერთმანეთს გზიდან ჩამოიშორებენ. ანტიქრისტეს წინამორბედების ამ ნაბიჯებს ჯერ თავად ბუნება დაუწყებს ფრთხილებას. იგი კარდინალურად შეიცვლება, რითაც რეაგირებას მოახდენს ამ უკანონობაზე. თითქოს აღშფოთდება, როგორც ზეცაში, ასევე მიწაზე. საოცარი და განსაკუთრებული ზეციური მოვლენები მოხდება. ისინი იმდენად დაუჯერებელი იქნება, რომ დედამიწაზე უკანასკნელი ადამიანიც კი მიხვდება, რომ სამყაროში რაღაც ისე არაა და ყველაფერი იცვლება. მორწმუნე ადამიანებისათვის ეს ფენომენალური მოვლენები, რომლებსაც თავად შეიძლება ეწოდოს სასწაული, მხოლოდ იმის დასტური იქნება, რომ უფალი გვერდითაა და ყველანაირად ეცდებიან, რაც შეიძლება მაგრად ჩასჭიდონ მას ხელი. უფალი ამ დროს მათთან ისე ახლო იქნება, როგორც არასდროს. ეს კიდევ ერთი დამატებითი შანსი იქნება მორწმუნეთა გადარჩენისთვის და მათი სინანულიც იქნება გულწრფელი, სუფთა გულიდან მომავალი, მცირედი დაეჭვების გარეშე. ისინი კი, ვისი გულიც გარყვნილია და თავად ცოდვებითაა დამძიმებული, მათი არსება უბითაა დაფარული. ეს იქნება აღსასრულის დასაწყისი. ამ მომენტიდან დაწყებული ძალიან მოიმატებს სიკვდილიანობა, თუმცა მაინც ძალიან ბევრი გადარჩება, რამეთუ უფლისათვის არ არსებობს ნაკლებად მნიშვნელოვანი ადამიანი. მის თვალში ყველას განუზომელი ფასეულობა გააჩნია. მიწაზე უფალი თავის ძალას სხვა გზით ავლენს და ამას აჩვენებს ძალიან ცხადად. იმიტომ რომ ადამიანები ღვთისმქნილებანი ზურგს აქცევენ ღმერთს, ანგრევენ მის მიერ შექმნილ სამყაროს. წყვდიადში დანთქმული ადამიანები იგონებენ კლიმატურ ბირთვულ, ბიოლოგიურ იარაღის, გენეტიკურ საშინელებებს და ამ თავისი გამონაგონებით, სიძულვილითა და სიხარბით ეს ადამიანები ეშმაკის ნაშიერებად იქცნენ. მივიდნენ უფლის მთავარი ქმნილების, ადამიანის განადგურების ზღვრამდე. დედამიწის წრებუნვისას ასევე გამოვლინდება ფიზიკური ანომალიები, რის შედეგიც პირველ რიგში იქნება მიწისძვრები და ისინი მოხდება იქაც კი, სადაც თითქოს არასოდეს არ უნდა მომხდარიყო. მოხდება კატასტროფული წყალდიდობები და ესეც იქნება ალოგიკურ ადგილას. ბუნებრივი და ატმოსფერული მოვლენები ანომალიური გახდება და არა მხოლოდ ანომალიური, არამედ კატასტროფულ სახეს მიიღებს. წვიმას და სეტყვას გაათმაგებული ძალა ექნება. წამოვა კოკისპურული წვიმები, რომლებიც რამდენიმე დღეს გასტანს და გაანადგურებს ნათესებს. სეტყვა ზომით ქათმის კვერცხის ტოლი იქნება. იგი შეძლებს არა მარტო მანქანის მინების ჩამტვრევას, არამედ რკინის დაზიანებასაც. ძალიან ხშირი შემთხვევა იქნება, როცა სეტყვისაგან ადამიანები დაიღუპებიან. მიწაში გაჩნდება ისეთი უზარმაზარი ნაპრალები, რომლებიც მოიცავს არა მხოლოდ ცალკეულ სახლებს, არამედ მთელ ქუჩებს და ეს ყველაფერი მოხდება იმიტომ, რომ თავად ბუნება ვეღარ გაუძლებს. ადამიანების უგუნურებას. პირველ რიგში კი ეს ეხებათ მასონებს და განმანათლებლებს, რომლებიც ამზადებენ ანტიქრისტეს მოსვლას და არიან სატანის ზემოქმედების ქვეშ. მათ გადალახეს ყოველგვარი ზღვარი გონიერების. ისინი ხორცს ასხამენ მთავარი კაცთმოძღვლის გენიალურ გეგმას. სანამ ეს გეგმა ჯერ კიდევ არ არის გახსნილი, ზოგადი ანალიზით და სატანური კანონების გათვალისწინებით შეგვიძლია გავიგოთ არსი მასონების მიერ შემუშავებული მსოფლიო წესრიგისა. ეს არის ცოდვის და კანონების და ადამიანის მორალური პრინციპებისაგან გათავისუფლების წესრიგი. ჩემო შვილებო, მინდა გთხოვოთ, ილოცეთ ჩვენი სამშობლოსათვის. იგი საფრთხეშია. ჩვენ გვემუქრება განადგურება. თქვენ ყველამ უნდა შექმნათ მსოფლიო ჯაჭვი, ლოცვითი ჯაჭვი. ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ საფრთხეში ვართ და არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენი შვილები და შვილიშვილები და ასევე ჩვენი რწმენაა საფრთხეში. უპირველეს ყოვლისა, რამე თუ ეშმაკი ნგრევას ჩვენი რწმენიდან დაიწყებს, რადგან მართლმადიდებლური სახელმწიფოები უშლიან ანტიქრისტეს ხელს მისი სამეფოს შექმნაში. ჩვენი მორალური პრინციპები მათ ეწინააღმდეგებიან კაცობრიობის საბოლოო გარყვნაში. თავი დაიმდაბლეთ და შეინანეთ. არ გატყდეთ და არ შეწყვიტეთ ლოცვა. შეინანეთ და დაუბრუნდით ღმერთს. მხოლოდ ასეთ სინანულს იწირავს ღმერთი. ლოცვას გულწრფელს ხდის სიმდაბლე, რადგან ასეთი ლოცვა ჩვენთვის ფარი ხდება. ცოტაც და ჩვენ ვნახავთ ისეთ უკანონობას და განუკითხაობას, რომ არავითარი ეჭვი არ შეგვეპარება იმაში, რაზეც ახლა ვლაპარაკობთ. მიდის ომი და თანაც ომი მზაკვარი. მისი მზაკვრობა კი იმაშია, რომ თითქოს მშვიდობიანად ვცხოვრობთ სისხლის და დევნის გარეშე. სწორედ ამაშია ამ ომის მუხანათობა. იგი გვაძლევს უსაფრთხოების დროებით განცდას. ამის პარალელურად კი მთავარი შერკინება მიდის სულიერ სამყაროში. ჩვენს ახალგაზრდებს რყვნიან მასმედიის და ტელევიზიის საშუალებით და ის ყველაფერი იმათი გეგმაა, ვინც მართავს მსოფლიოს. არ გეგონოთ, რომ ისინი ბევრნი არიან. ეს ერთი მუჭა სატანისტებია, ვინც მართავს მსოფლიოს, როგორც აღმოსავლეთს, ისე დასავლეთს და ისინი ძლიერნი არიან. ეს არის ორი ზესახელმწიფო, ამერიკა და ევროპა. აი ამ ორმა სახელმწიფომ დაამყარა თავისი კანონები მთელ პლანეტაზე, რისი წყალობითაც აქვთ კონტროლი პროდუქტებზე და ნივთებზე, ესე იგი მთელ კაცობრიობაზე. ისინი გვერდს უვლიან ღვთის ყველა კანონს. გენმოდიფიცირებული აქვთ პროდუქტები და გვწალმავენ როგორც შიგნიდან, ასე გარედან. რამე თუ მათ ერთ-ერთ მიზნად შეადგეს პლანეტის მოსახლეობის შემცირება. ვიცი რომ ბევრი თქვენგანი, ვინც ახლა გვისმენს, ცხოვრობს ამერიკასა და ევროპაში. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მოგმართოთ თქვენ. გააგებინეთ თქვენს ახლობლებს და ნაცნობებს, შექმნინით ლოცვითი ჯაჭვი და იგი დაგეხმარებათ მოსალოდნელი განსაცდელებისგან თავის დახსნაში. რადგან ამერიკაში სულ მალე დაიწყება კატაკლიზმები, ზეციური მოვლენები და ადამიანური მსხვერპლი, საშინელი ტერორისტული აქტები, მოწამლული ატმოსფერო თავად დაიწყებს მუქარით სავსეს მოქმედებას, ქარიშხალი და ტორნადოები თითქოს ჩვეულებრივი რამ გახდება. ის, რასაც ამერიკელები წლების განმავლობაში თავს ახვევდნენ სხვა ქვეყნებს, ბუმერანგივით უკანვე დაუბრუნდებათ. ეს თითქოს ომი იქნება, მაგრამ რაღაც ბიოლოგიური და ქიმიური სახით. თითქოს მიწა გამოეცლებათ ფეხ-ქვეშ. დიდ ნაპრალებში დაენთქმება არა მხოლოდ სახლები, არამედ მე ვიტყოდი მთელი შტატები. მიწისძვრები მუდმივ ხასიათებს მიიღებს. მასმედიაში თითქოს შეწყდება სხვა თემების განხილვა და მთელ სივრცეს ამერიკის კადრები დაიკავებს, რომელიც ყოველგვარ წარმოსახვას აღემატება. ყველაზე საშინელი კი ჯერ კიდევ წინაა. თუ კი ამერიკელები არ მოინანიებენ, მათ ძალიან დიდი უბედურებები ელით. მაშინ ბევრი შეღაღადებს ღმერთს, მაგრამ ასეთები უმცირესობაში იქნებიან. ევროპა კი ევროკავშირის შექმნით დაადგა სიცრუის გზას. რადგან ეს არის სრულიად უკანონო, ანტიკონსტიტუციური გაერთიანება, რომელსაც პირდაპირ ეშმაკი ხელმძღვანელობს. დემონის მიზანი სწორედ იყო ის, რომ შექმნილიყო თავისუფალი ეკონომიური ევროპის სახელმწიფოთა კავშირი, რათა თავგზა ეებნია პოლიტიკოსებისა და ერებისათვის. ეს სჭირდებათ საიმისოდ, რომ ყოველი ევროპული სახელმწიფო ამყოფოს ეკონომიურად ცენტრზე დამოკიდებული, მოახდინოს მათი კრახი და თანდათან უბიძგოს მათ ერთი ქარიზმატული ლიდერის აღიარებისკენ. ეს გეგმა დასასრულს უახლოვდება. სცენარი გათამაშდება ნოტებად. მოცემულ მომენტში ევროპაში ცალკეული დამოუკიდებელი სახელმწიფოები კი არა, ევროკავშირის დაქვემდებარებული ქვეყნებია. ევროკავშირის ყველა ქვეყნის გერმანიის, ინგლისის, იტალიის, საბერძნეთის და ასე შემდეგ სათავეში დგანან მსოფლიო ხელისუფალთა ყურმოჭლილი მონები, რომლებზედაც ზემოთ უკვე ვისაუბრეთ. ისინი პირდაპირ სატანისგან იღებენ ბრძანებებს. სწორედაც რომ ბრძანებეს, შეწინააღმდეგების საშუალება კი არავის გაარჩნია. ევროკავშირის 10 წამყვანი სახელმწიფო, რომლებიც ითვლება ყველაზე მეტად სტაბილურად, გერმანიაც კი, რომელიც ნახევარ მსოფლიოს თავის პოლიტიკას უკარნახობს, ყველა იმართება გარედან. სულ სხვა ვიღაცეები იმალებიან პრეზიდენტებისა და კანცლერების ფარდის უკან. იმალებიან ინგლისშიც. ისინი ასევე მართავენ იტალიასაც. ამჟამად ცდილობენ არეულობა მოახდინონ საფრანგეთში. საფრანგეთი შემდეგია მათ გეგმაში. ამის პარალელურად კი მსოფლიოს მმართველები ცდილობენ მთელი პლანეტის რესურსები იგდონ ხელთ, პირდაპირი გაგებით. ექსპროპრიაციას უკეთებენ ყველაფერს, რაც მათ არ ეკუთვნისთ. ყველაფერი ისე შეიფუთება, თითქოს ამას ინგლისი აკეთებს. მაგრამ ეს მხოლოდ მოჩვენებითი შთაბეჭდილებაა, რადგან საბოლოოდ ინგლისიც ისევე დამონებულია, როგორც ყველა დანარჩენი. ბევრი თქვენგანი ნახავს, რომ სწორედ აქედან გამოჩნდება მათთვის სანატრელი მეფე, რომელსაც ამდენი ხანი ელიან. ეს იქნება დიადი მმართველი და ღმერთი. თავდაპირველად იგი იქნება კეთილმოსურნე იუდეველი ხალხის მიმართ. ამის შენიბრუნვასაც კი არ ეცდება. ეს ქარიზმატული მმართველი ინგლისის სრული დამორჩილების შემდეგ ევროპის ტერიტორიაზე შექმნის იუდეველთა სახელმწიფოს ებრაელთათვის, უზარმაზარ სახელმწიფოს. განსაკუთრებით მინდა მიაქციოთ ყურადღება. ახალ ებრაულ სახელმწიფოში გათამაშდება სცენარი. ალბათ უმრავლესობამ მიხვდა უკვე, რომელ სცენარზე ვლაპარაკობ. სწორედ იმ ახალ შექმნილ სახელმწიფოში ეცდებიან ააშენონ ტაძარი მათი მეფისა და ღმერთისთვის. ეს იქნება ანტიქრისტეს ტაძარი. იმ მომენტში მსოფლიოში იმძინვარებს საშინელი სისხლის ზღვრები. ადამიანები გამოიფიტებიან და სიკვდილის ზღვარზე მივლენ პროდუქტების, მედიკამენტების და სამედიცინო დახმარების არქონის გამო. მაგრამ ყველაზე საშინელი ომი დაიწყება ქრისტიანებსა და მუსულმანებს შორის. და აი მსოფლიოს მმართველი ტელეეკრანით გამოვა და იტყვის: უნდა გაუქმდეს ყველა რელიგია, რომელიც ფანატიზმის გამო ერთმანეთს ანადგურებს. დედამიწაზე მშვიდობის დამყარება შემიძლია მხოლოდ მე. ბევრი ერწმუნება მტარვალს. ომებით გატანჯულები მას მიენდობიან და აირჩევენ. სწორედაც რომ აირჩევენ მას, შიში, პანიკა, უსაფრთხოებაში ეჭვის შეტანა, ეს თვისებები ითამაშებს გადამწყვეტ როლს მის გამეფებაში. ის, ვინც არ დაიმორჩილება და საჯაროდ ამხელს მას, უბრალოდ უხმაუროდ გაქრება. მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. როცა მშვიდობის მყოფელი ეცდება გაუფრთხილდეს ამ იმიჯს. შემდგომ უკვე დევნა დაიწყება და მას შეუნიღბავი სახე ექნება. ეს იქნება ბრძოლა სისტემის მოწინააღმდეგეებთან. ამ მომენტისათვის უკვე მზად იქნება დამღა. ის, რასაც ჩვენ ჩიპს ვეძახით. აქამდე რაც ვიცოდით ჩიპის შესახებ, სრულიად არ ასახავს ამ უძლიერესი იარაღის არსს, რაც იგივე ანტიქრისტეს ბორკილებია. იმ მომენტისათვის ნანოჩიპების სისტემას ექნება კონტროლი არა მხოლოდ ადამიანის სხეულზე, არამედ მის ტვინზეც. ეს იქნება იდეალური კონტროლიორი არა მხოლოდ ადამიანის სასიცოცხლო ორგანოების, არამედ გრძნობების, აზრების. იგი იქნება ჩანერგილი თავის ტვინის ნეირონებში გადამცემის სახით, რაც შექმნის ადამიანის გენეტიკურ ბაზისთან ერთ მთლიანობას. ნანოჩიპამდე გამოყენებული იქნება უფრო მარტივი კონფიგურაციები. ისინი ახლა უფრო უკვე გამოიყენება იმპლანტანტებად ადამიანის ორგანოებში. ამის შესახებ ჩვენ უკვე ვიცით. იმპლანტანტები ძალიან სწრაფად იხვეწება. ამან უკვე მიაღწია მაღალ საფეხურს, მაგრამ ზემოთ ხსენებული უკანასკნელი ნანოჩიპის ორგანიზმიდან მოცილება შეუძლებელი იქნება, რადგან მისი მოცილებით დაირღვევა ორგანიზმის სასიცოცხლო ფუნქციები. იდეალური შედეგის მისაღებად მას გამოცდიან არა ცხოველებზე, არამედ ადამიანებზე. გამაოგნებელი იქნება ის მასობრიობა, რომელიც გამოჩნდება ადამიანების მიერ ჩიპის მიღების დროს. ეს განსაკუთრებით ეხება განვითარებულ ქვეყნებს. ახლა რამდენიმე სიტყვით მოგიყვეთ, როგორ იმუშავებს ეს ჩიპი. ჩვენ უკვე შეჩვეულნი ვართ სატელიტური ანტენების ნახვას სახურავებზე და აივნებზე. ისინი თანამგზავრიდან იჭერენ სიგნალს და აწვდიან ტელევიზორებს, რომელთა მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია ვუყუროთ სხვადასხვა ქვეყნიდან სასურველ გადაცემებს. ანუ ამისათვის რა არის აუცილებელი? ანტენა. ასევე ადამიანში მონტაჟდება ეს თანამგზავრული თევში, რომელიც მიიღებს შესაბამის სიგნალს. შემქმნელების აზრით ეს არის ზეიდეალური ტექნოლოგია, რომლის შესახებაც თქვენ ჯერ არც გსმენიათ. ეს არის ადამიანის ორგანიზმში ჩანერგილი ჯაშუში, მაგრამ თავისთავად ადამიანის ტვინსა და სხეულს იგი ვერაფერს მოუხერხებს, სანამ არ ექნება კავშირი კოდირების ტერმინალთან. ნანოჩიპი ადამიანის ორგანიზმში შეყვანილი იქნება ლაზერის მეშვეობით და ამის შემდეგ იგი არც ერთი ხელისუფლებისა და არანაირი ვითარების დროს ვეღარ გამოიდევნება ადამიანის ორგანიზმიდან. ყველაზე საშინელი კი ის არის, რომ ახალ შობილებს ჩაუნერგავენ ამ ჩიპებს. ანტიქრისტეს წინამორბედის და ცრუ წინასწარმეტყველის დროს, ასევე სიკეთის ნიღბით, ეს ჩიპები შეყვანილი იქნება სპეციალური ნემსებით ადამიანებში, რაც უკვე ხორციელდება კიდეც. ამჟამად ამით ადამიანთა რეაქციას ამოწმებენ იმპლანტანტებზე. ის ნანოჩიპი კი თავიდან შეყვანილი იქნება აცრების სახით საიდუმლოდ, რათა არავინ იცოდეს ამ ტექნოლოგიებზე. ანტიქრისტეს მოახლოებასთან ერთად კი მათი ქმედებები სულ უფრო აშკარა გახდება. ის იდეალური ნანოჩიპის სახეობა იქნება საბოლოო. ეს იქნება კაცობრიობის სიკვდილი, რატომ? იმიტომ რომ ეს იმ დონის ტექნოლოგია იქნება, რომ ადამიანის აზრიც კი მათი სხეულიდან უკვე იმპულსურად გადაეცემა ცენს და კონტროლიორებს ეცოდინება. შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, რა შუაში ვართ მართლმადიდებლები? ვეცდები აგიხსნათ. ჩვენშიც გენმოდიფიცირებული პროდუქტებით თვითმფრინავების გამონაბოლქვიდან, წყლიდან, ადამიანის ორგანიზმში 24 საათის განმავლობაში შეიძლება მოხდეს ეს ეგრეთ წოდებული თანამგზავრული თევშები. თუმცა ბაკოდირებლის გარეშე ისინი ორგანიზმში ვერაფერს მოახდენენ. ნუ დაგავიწყდებათ რაც ხდება ჩვენს გარშემო. ათასობით გაუგებარი დაავადება და გაუგებარი დარღვევაა ადამიანის იმუნურ სისტემაში. მაგრამ ჩვენ გვაქვს ანტიდოტი. ეს ანტიდოტი იმდენად ძლიერია, რომ არც ერთი უცხო სხეული ვერ გაძლევს დიდხანს ჩვენს ორგანიზმში. ეს ანტიდოტი არის წმინდა ზიარება. უფლის სისხლი წმენს ჩვენს სისხლს ყველანაირი სიმახინჯისგან, რაც შედის ჩვენს ორგანიზმში. მხოლოდ წმინდა საიდუმლოს მეშვეობით ჩვენ ვრჩებით მეტნაკლებად გონებით და სხეულით ჯანმრთელნი. ვაი და სამგზის ვაი მათ, ვინც ანტიქრისტეს ბეჭდის გავრცელების პერიოდში არ იქნება ქრისტეს ხორცის მაზიარებელი. ბევრს არც კი ესმის, რაზე ამბობს ზვარს სხვადასხვა საბაბით. მხოლოდ თავად უფლის ძალას და მის სისხლს და ხორცს ძალუძ გაანადგუროს ნანოტექნოლოგიების მთელი მზაკვრობა. მხოლოდ ამას შეუძლია დაიცვას ადამიანი. ყველა ის, ვინც არ იქნება მაზიარებელი, ძალიან დაიტანჯება. მათ აუტანელი ტკივილები ექნება. ვინც არ ილოცებს, მისი აურა იქნება აბსოლუტურად შიშველი მტრის წინაშე. თითქოს მიიწვევს კიდეც მტერს შემოდი, რომელი მხრიდანაც გსურსო. ჩვენი ლოცვის გარეშე ეშმაკებს და ეშმაკეულ ადამიანებს აქვთ ძალაუფლება ჩვენზე. ლოცვას ძალუძ შემთხვევით ორგანიზმში მოხვედრილი ნანოჩიპის განეიტრალებაც. აი რა ძალა აქვს ლოცვას. ანტიქრისტეს გამეფების მომენტისათვის მთელ მსოფლიოში მიიღებენ ისეთ კანონებს, რომ ვერც ერთი ადამიანი საიდუმლოდ ვერ შევა ტაძარში. ეკლესიებში ისეთ წესრიგს მიიღებენ, რომ ლიტურგიაც კი შეიცვლება და ის არ იქნება წმინდა. ადამიანების უმრავლესობას იარაღად მხოლოდ ლოცვა დარჩება. ლოცვის გარეშე ადამიანი ანტიქრისტეს წინაშე მუხლებზე დაჩოქილი აღმოჩნდება. დიდ ტაძრებში, რომლებიც სატანის ტაძრებად იქცევა, აღარ აღესრულება წმინდა საიდუმლოებანი და მოიხსენებენ თავის ლოცვებში ცრუ წინასწარმეტყველს, რის გამოც დატოვებს მას სულიწმინდის მადლი. აღარ იქნება პურისა და ღვინის ქრისტეს სისხლად და ხორცად გადაქცევა და ვინც მაშინ ეზიარება იქ, მხოლოდ ნამდვილ პურსა და ღვინოს მიიღებს. ბევრს ეგონება მაშინ, რომ მართლა ეზიარება, მაგრამ ეს ასე არ იქნება. ამიტომ ჩვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს გვჭირდება მონანიება და უფლისა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის საფარქვეშ ყოფნა, წმინდანების მეოხება. დაიწყეთ დღევანდელი დღიდან, არ გადადოთ მეორე დღისათვის. ეს სინანული დაგვეხმარება ჩვენ როგორც ამ ცხოვრებაში, ისე მომავალში. ვინც ამას ახლავე არ გააცნობიერებს, ის შესვამს უფლის მრისხანების ფიალას ბოლომდე. აი ამიტომ წმინდა იოანე კროშტანტელს ერთ-ერთ გამოცხადებაში წმინდა სერაფიმე საროველმა უთხრა: ის რაც აღწერილია გამოცხადებაში, ყველაფერი ზუსტად მასე მოხდება და მე აქ გიწერთ როგორ იქნება ეს. დაიმახსოვრე რასაც ნახავ უზარმაზარი დიდებული ტაძრების შესახებ. როცა წმინდა იოანეს სურდა ერთ-ერთ ასეთ ტაძარში შესვლა, წმინდა სერაფიმემ უთხრა: არ შეხვიდე, იქ მოოხრების სისაძაგლეა. ანუ ეს იყო ანტიქრისტეს და სატანის ტაძარი. იმ დროში ადამიანები შექმნილი ვითარებისაგან ლამის ჭკუიდან გადავლენ. მაგრამ მორწმუნეებს არაფერი აქვთ სანერვიულო. იმიტომ რომ ზეციდან დახმარება იმდენად ცხადი და სასწაულებრივი იქნება, რომ ამისთანა დახმარება პირველ ქრისტიანებსაც არ ქონიათ. მაშინ წმინდა მოწვანენი, რომელთაც ნაწილებად კუწავდნენ, გწვავდნენ, თვალებს ცხრიდნენ, კუპრში ხარშავდნენ, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ტკივილს არ გრძნობდნენ. მათ იყო სულიწმინდის მადლი, რომელიც ძალმოსილებით აღჭურავდა მათ, აძლევდა განსაკუთრებულ მოთმინებას ისე, რომ ზოგი მათგანი წამების გაგრძელებასაც ითხოვდა, რათა კიდევ უფრო მეტად განედიდებინათ ღმერთი. ღვთის ძალის მათდამი გამოვლენით. ამ დროს ისინი ტკივილს არ გრძნობდნენ, რადგან მთელ ტკივილს უფალი საკუთარ თავზე იღებდა. ეს ტკივილები უფალმა თავდაპირველად ჯვარცმისას აიღო თავის თავზე. ამიტომაც იცის უფალმა, რაც არის ტკივილი და არ სურს, რომ მისმა შვილებმა ბოლომდე განიცადონ თავის თავზე. ცხოველს ყოფილი ჯვრის ძალა ანტიქრისტეს დროს ისეთი ძალით დაიცავს თავის შვილებს, რომ ეს უმცირეს საქმეებშიც კი გამოვლინდება. ვინც სიმდაბლითა და მოთმინებით აირჩევს უფლის ჯვარს, ვისაც არ ექნება მრავალფეროვანი საკვები, ის ცხოველს ყოფილი ჯვრის ძალით, პურის პატარა ნატეხით მთელ ოჯახს გამოკვებავს. ეს ნამდვილად არ არის ზღაპარი, ასე იქნება. როცა ურწმუნოები იხილავენ ამგვარ სასწაულებს, ისინი შურისაგან ეშმაკეულებად იქცევიან. ღვთის წინაშე ამ მომენტისათვის მათ უკვე თავისი არჩევანი გაკეთებული ექნებათ. უფლის ერთგულებს კი ღვთისაგან მოევლინება წმინდა ადამიანები და ანგელოზები ადამიანების სახით. ისინი მორწმუნეთა გვერდზე იქნებიან და დაეხმარებიან ფიზიკურადაც და სულიერადაც. მაშინ მოვლენ წინასწარმეტყველი და იზრუნებენ იმაზე, რომ არ დარჩეთ არავითარი კითხვები და ეჭვები მორწმუნეებს. ურწმუნოები და განდგომილები კი ძლიერ დაიტანჯებიან. სიტყვა დაიტანჯებიან, აქ კიდევ რბილადაა ნათქვამი. მაგრამ მათ საკუთარი ნებით აირჩიეს ეს გზა. კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, გაერთიანდით ლოცვაში. და აი ყოველი თქვენგანი მტკიცე რგოლად იქცეს ჩვენ სარწმუნოებულ ჯაჭვში, რათა გადმოვიდეს უფლის მადლი ჩვენზე, რომ არ შევშინდეთ და არ დაგვეწყოს მერყეობა. აზრები კი ნათელი და ზეცისაკენ მიმართული იყოს. როდესაც ჩვენი უფლის საფავრ ქვეშ ვიმყოფებით, არაფრის არ უნდა გვეშინოდეს. შიში უნდა ქრებოდეს, ზიარება უნდა აძლიერებდეს სხეულსაც და სულსაც. არ გადადოთ ეს სამომავლოდ. ნუ იგონებთ მიზეზებს. უფალი მოვიდა ცოდვილთა გადასარჩენად. ავიდა ჯვარზე, რათა ჩვენ გვიბოძოს მარადიული ცხოვრება და თუ ჩვენი ნებით ვამბობთ ზიარებაზე ვარს, გამოდის, რომ არ გვინდა ეს მარადიული ცხოვრება. მაშ რაღას მოვინათლეთ? იმისათვის, რომ მხოლოდ სიტყვით ვიყოთ მართლმადიდებლები. ზეციური მამა თავისთან გვიხმობს. თავად უფალმა გვაუწყა, რომ იგი მოვა უწინარეს სოფლის აღსასრულისა. განა ვერ ვხედავთ რა ხდება ჩვენს პლანეტაზე, მთელ მსოფლიოში. განა ბრმები ვართ. თუ გვინდა რომ თქვენ ჩვენი ჭკუით ვიცხოვრობთ, რომელიც სატანეს ჩურჩულს ისმენს. ყველაფერი რაც მოგიყევით იმისათვის გითხარით, რომ უფრო გაძლიერდეთ. რადგან უკვე დაწყებულია ის მოვლენები, რომლებიც თანდათან საშინელი გახდება. ჩვენი სამშობლოს მიმართაც ისეთი გეგმები აქვთ შემუშავებული, რომელთა შესახებაც რაიმე რომ გაიგოთ, შეიძლება მარილი სვეტებად იქცეს. ანტიქრისტეს პირველი საკონცენტრაციო ბანაკის გახსნა ჩაფიქრებულია საბერძნეთში. ოღ რომ იცოდეთ რა მზაკვრული გეგმაა შემუშავებული. მაგრამ ღმერთი მხოლოდ მცირეს დაუშვებს, ისიც ადამიანთა გონზე მოსაყვანად. უფალი არ დაუშვებს ადამიანთა ხოცვის მთავარი გეგმის განხორციელებას. მსოფლიოს მმართველები შეთქმულებას აწყობენ. მათ შემუშავებული აქვთ გეგმა, როგორ დააჩოქონ მართლმადიდებლები. მაგრამ ღმერთი ჩაშლის ამ გეგმის განხორციელებას. რადგან შეთქმულებაში მონაწილე ქვეყნები ომით დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. სატანის მზაკვრულ გეგმას ღმერთი მათ წინააღმდეგ შემოაბრუნებს. მალე ნახავთ, რუსეთი მარტოდ-მარტო მოკავშირეების გარეშე წავა მთელი ევროპის წინააღმდეგ და დაიპყრობს აზიას. ეს თითქოს დაუჯერებელია, მაგრამ ასე იქნება. ჩვენ გაოცდებით, მაგრამ არა მხოლოდ ჩვენ გაოცდებით საიდუმლო სამხედრო ტექნოლოგიებით, რომლებიც აქვთ რუსეთს, არამედ შიშისაგან დაიზაფრება ნახევარი მსოფლიო. პაკისტანის თავზეც კი რუსული დროშა აფრიალდება. დიახ, რუსული დროშა. დასაწყისში რუსეთი რაღაცას ვერ გაიყობს გერმანიასთან და მოხდება სამხედრო კონფლიქტი. თავიდან სასწორი გერმანიის მხარეს გადაიხრება, მაგრამ მალე რუსები მუსრს გაავლებენ მათ. ლუციფერი გააქესებს ისეთ სახელმწიფოებს, რომლებიც მას ემორჩილებიან უსიტყვოდ. ისინი დაეხმარებიან გერმანიას და თავის იარაღს მიმაართავენ რუსეთის წინააღმდეგ. მთავარი შეტაკება მოხდება სტამბოლის გასწვრივ. ასეთ სტრატეგიას გამოიყენებენ 8 ან 10 სახელმწიფო. ისინი ჯარს გაუშვებენ სტამბოლში, რათა შეებრძოლონ რუსეთს. ისეთი ბრძოლა და დაბომბვა დაიწყება, რომ ყველაფერი მიწასთან გასწორდება. მხოლოდ ერთი ტაძარი გადარჩება, წმინდა სოფიას სახელობის. კონსტანტინოპოლზე რაც წერია, ყველაფერი ახდება. უფალი არ შეცვლის არაფერს. ყველა იმ წინასწარმეტყველებას, რაც დაწერილია კონსტანტინოპოლზე. ყველა იმ ქვეყნებში, რომლებიც გაილაშქრებენ რუსეთის წინააღმდეგ, დაიწყება საშინელი ნგრევა. ბუნებრივი კატაკლიზმებისგან და დაბომბვისგან განადგურდება ნათესები. აგრარული რაიონები მიწასთან გასწორდება. რის შემდეგაც საშინელი შიმშილობა დაიწყება. იქედან გამომდინარე, რომ ისინი ღმერთს არ ცნობენ, უცებ აიფეთქებს კანიბალიზმი. დიახ, ჩვენ ცივილიზებულ დროში, ცივილიზებული ადამიანები, რომლებიც თავის თავს ყოველ შემთხვევაში ასე უწოდებენ, დაიწყებენ ადამიანთა ხორცის ჭამას. ჩვენ კი უფლის სადიდებლად ძლიერ შიმშილს სიმდაბლით გადაურჩებით. იმიტომ რომ ბერძენ ხალხს უყვარს ღმერთი და ლიტურგია არც ერთი დღით არ შეწყდება. ბერძნებმა იციან თუ ვის უნდა მიაკითხონ გასაჭირში. ეს ჩვენ გავიზიარეთ ჩვენი 2000 წლიანი ისტორიის მანძილზე. მაგრამ ევროკავშირი, თურქეთი და ისრაელი ჩვენ ისე დაგვამცირებენ, რომ ბევრი იკითხავს მაშინ. ეს საერთოდ სახელმწიფოა თუ მონათმფლობელური პლანტაცია? უფალი ამისანა დამცირებას ჩვენ სასიკეთოდ დაუშვეს. მშიერი და დამცირებული ღმერთს თხოვს დახმარებას და არა ეშმაკს. მადლობა ღმერთს, უძღები შვილის იგავი ჩვენთან ბავშვებმაც კი იციან.. ბევრისათვის არაა საიდუმლო, რომ ჩვენი ქვეყანა შეგნებულად გავსეს უკანონო ემიგრანტებით. ჩვენ მტრებს გარკვეული მიზანი ამოძრავებთ. პაკისტანის, ავღანეთის და მსგავსი ქვეყნების მუსულმანებს საშინელი სიზიღე აქვთ მართლმადიდებელთა მიმართ. ალაგ-ალაგ ჩასახლებული ეს ემიგრანტები დაიწყებენ გაუპატიურებებს, ძარცვას და მსგავს არეულებებს. მაგრამ მასიური სახე ამას არ უნდა მივაღებინოთ და უნდა გავერთიანდეთ საკუთარი სახლების დასაცავად. ისინი, ვინც ცდილობს დღეს ხელში ჩაიგდონ ჩვენი მიწის ნაყოფიერი სავარგულები, უკვე ცდილობენ კიდეც კარგ რეგიონების მისაკუთრებას. უძრავ ქონებაზე ფასების მყისიერი აწევა და შემდგომ დავარდნა ევროკავშირის გეგმა იყო. ისინი ისაკუთრებენ ამ გაუფასურებულ მიწას. მათ იმედი აქვთ, რომ ჩვენს გაპარტახებულ მიწაზე საკუთარ წესებს დაამყარებენ, მაგრამ უფალი მათ შეეწინააღმდეგება. რატომ? იმიტომ რომ უფალი ისეთ სიტუაციას მოუწყობს მათ, რომელშიც მათი ფარული გეგმები გაცხადდება. გამოფხიზლდებიან ბერძნები და იარაღს აისხამენ. დადგება დღე, როცა მოღალატე ბერძენი პოლიტიკოსები ეცდებიან ქვეყნიდან გაქცევას, მაგრამ ბევრი მათგანი ვერ შეძლებს. ბერძნები მობილიზდებიან და კონტროლზე ეყოლებათ მოღალატე პოლიტიკოსები. კვიპროსი და საბერძნეთი კიდევ პასიურად ცოტა ხანს დააკვირდებიან პოლიტიკოსების გადაწყვეტილებებს, რის გამოც უიმედობაში დაინთქმებიან, მაგრამ მხოლოდ მცირე დროით. სისხლიც დაიღვრება, რაც გარდაუვალი იქნება. ჯერ ბერძნული სისხლი დაიღვრება, შემდეგ კვიპროსელები გამოფხიზლდებიან, დაიწყებენ თურქეთის თვალთვალს. მაგრამ მანამდე კიდევ გზაა გასავლელი. ევროპელები ცდილობენ მართონ ჩვენი ქვეყანა, უფრო სწორად ევროპული ლიდერები. ისინი ცდილობენ ჩვენი მიწიდან მთელი წიაღისეული მოიპარონ. თავის მარიონეტ, ჩვენს პოლიტიკოსებს კი მხოლოდ ზვალს უგდებენ. ნაწილობრივ მათი გეგმები სრულდება, მაგრამ მხოლოდ ნაწილობრივ. ანუ ბოლომდე ვერ გააპარტახებენ საბერძნეთს. უფალი ისე მოაწყობს, რომ რუსეთს ექნება თავისი სტრატეგიული გეგმები ხმელთაშუა ზღვის რეგიონებში. ეს გეგმა კი გულისხმობს იმას, რომ რუსეთი კი არ განადგურდეს, არამედ გაერთიანდეს მართლმადიდებლურ ერებთან. რუსეთი შეებრძოლება თურქეთს. ჩვენთვის ეს ცნობილია წინასწარმეტყველებიდან. რუსეთი ომს დაიწყებს იმიტომ, რომ ხელყოფენ მის მატერიალურ და სტრატეგიულ ინტერესებს. თურქეთი სამოთხ ნაწილად დაიშლება. ყველა ოსმალო, რომელიც გადარჩება ომის პირველ დღეებში, გაიხიზნება ქვეყნის სიღრმეში, რათა გადარჩეს. ხოლო ისინი, ვინც საიდუმლოდ მართლმადიდებლურად მოინათლენ, ამის შემდეგ საჯაროდაც დაამოწმებენ ქრისტიანობას და დარჩებიან რუსების მიერ დაკავებულ თურქეთის ტერიტორიაზე. ასე აღსრულდება თავად უფლის ღვთაებრივი სამართალი, მაგრამ სანამ ეს მოხდება, მათ მძიმე დღეები დაუდგებათ. ბევრი ვერ გადაიტანს. ისეთი შიმშილი იქნება, რომ პურს მოფერებით მოიხსენიებენ. ეკონომიურად ისეთ პირობებში ჩაგვაყენებენ, რომ საქონელს საზღვარგარეთიდან აღარ შემოიტანენ. ადგილობრივი წარმოება კი გაბანკროტების საფრთხის წინაშე აღმოჩნდება. ეს ეხება იმ საწარმოებს, რომლებიც კიდევ რამენაირად არსებობს. სწორედ ამიტომ ურჩევდნენ წმინდა მამები ყველას სოფელში წასვლას. სოფელში კიდევ იქნება შესაძლებლობა, რომ გაცვლა-გამოცვლა აწარმოონ. ქალაქში კი ძალიან ძნელი იქნება ცხოვრება და გადარჩენა. მაგრამ ამ განსაცდელის ბოლოს ელადა აღდგება და კვლავ განადიდებს ღმერთს. ასევე იცოდეთ, რომ ბერძენი ხალხის ყველა მოღალატე, რომლებიც მარიონეტებად იქცნენ იმ მასონების ხელში, რომლებიც დღეს მსოფლიოს მართავენ, ეს გამყიდველები მოღალატეობისათვის საკუთარი სიცოცხლით ზღვავენ. არც ერთი არ დარჩება ცოცხალი ბერძენი ერის აღდგომის მომენტისათვის. ისინი სიცოცხლეს გამოესალმებიან მოულოდნელად, სულ სხვადასხვა გზით. ზუსტად იმის წინ, როცა წმინდა სოფიას ტაძარი მართლმადიდებელთა ხელში აღმოჩნდება, ეკლესია გაიწმინდება მოღალატეებისაგან და ის და არ ექნებათ მათ შენდობა, არც გამართლება. თითქოს არ იცოდნენ, რომ ხალხს ქვესმენელისაკენ ერიკებოდნენ. მაშინ დადგება დრო, როცა აეხილებათ მორწმუნეებს სულიერი თვალი. ისინი იგრძნობენ მართლმადიდებელი სარწმუნოების მთელ ჭეშმარიტებას და ძალას და დადგება მშვიდობისა და სიმშვიდის პერიოდი. მაგრამ ეს მშვიდობა მხოლოდ საბერძნეთში დაესადგურებს. იგი უწინდელივით პატარა აღარ იქნება. მისი საზღვრები გაფართოვდება. მართლმადიდებელთა რაოდენობა კი გაიზრდება. ნეტავ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოიქცეს. რადგან ჩვენთვის მაშინ დადგება მშვიდობის პერიოდი. ჩვენს საზღვრებს გარეთ კი გაჩაღებული ომის ცეცხლი იქნება. ბუნებრივი კატაკლიზმები და უბედურებები იმძვინვარებს. ამერიკა-რუსეთის ომი რუსეთ-ჩინეთის ომში გადაიზრდება. ეს იმიტომ მოხდება, რომ ჩინელები დაიკავებენ იმათ მიწებს, ვისთანაც იბრძოდნენ და დაამარცხეს. მაშინ ჩინეთი თავის თავს მიიჩნევს სუპერსახელმწიფოდ. ადგილ-ადგილ საკუთარ რელიგიასაც გაავრცელებს. მასონების ის ნარჩენები, რომლებიც დაიმალებიან ევროპასა და ამერიკაში, შეძლებენ ჩინეთთან მოლაპარაკებას. შეპირდებიან რა გამარჯვების შემთხვევაში ციმბირს იმის სანაცვლოდ, რომ ჩინეთი რუსეთს თავის ადგილს მიუჩენს. პირმოთნეობითა და მოქთამით ისინი თავისას მიაღწევენ. მაშინ ჩინელები მთავარ მტრად ჩათვლიან მართლმადიდებლებს. ჩინეთი დაიწყებს რუსეთის პროვოცირებას და შემდეგ დაიწყება ომი, რომლის დროსაც რუსეთი თავად იერუსალიმამდე მივა. არა ახლა, არამედ ცოტა მოგვიანებით. ყველა ომი, რომელზედაც ვსაუბრობთ, მოხდება რაღაც პერიოდულობით. დაიწყება, შემდეგ გაჩერდება და კიდევ დაიწყება და ასე გაგრძელდება. ხოლო როცა რუსეთის არმია მივა იერუსალიმამდე, მაშინ მოხდება ბოლო, უმთავრესი ბრძოლა, რომელიც აღწერილია აპოკალიფსში არმაგედონის სახელით. ჩინელებისათვის დიდი საცდური გაჩნდება. ამიტომ გარისკავენ რუსეთის წინააღმდეგ გალაშქრებას და მაშინ მოხდება აპოკალიფსში აღწერილი ომი. აი ის პატარა ბავშვები, რომლებიც ახლა წინ მისხედან, მოისწრებიან ამ მოვლენებს, რომელზედაც ვსაუბრობ. ილოცეთ, ილოცეთ, რადგან მთელ ბერძენ ხალხს მოუმზადეს სიკვდილი სულ სხვადასხვა მეთოდებით, აცრებით დაწყებული დამთავრებული მეტალებითა და შხამებით, რომელთაც თვითრქვინავებით აფრქვევენ. ილოცეთ, რათა ხალხის დიდი რაოდენობა არ ამოწყდეს. ვისაც შეუძლია თავისუფალ დროს ილოცოს იესოს ლოცვა ფსკვნილზე. თქვენს ლოცვას ბევრი რამის შეცვლა შეუძლია. ჩვენ უფალმა დაგვიტოვა იონას წინასწარმეტყველება. ჩვენ იმდენად ცუდი პერიოდი გადავიტანეთ ლოცვით, რომ იგი შეგვიმსუბუქდა და სწრაფადაც გავიდა. ძალიან მეშინია, რომ ვნების კვირაში ქრისტეს ვნების ნაცვლად ელადის ვნებების დატირება არ მოგვიწიოს. ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ არ ვილოცებთ. მე არ გაშინებთ. მე თავადაც მეშინია, რომ ასე არ მოხდეს. მაგრამ თუ ჩვენ ვიქნებით სულ ლოცვაში, მოვლენები სხვაგვარად განვითარდება. არ შეგეშინდეთ ქრისტეს შესახებ ვუამბოთ იმათ, ვინც თქვენს გვერდითაა. არ შეგეშინდეთ უთხრათ, რომ მხოლოდ ღვთით ვართ ძლიერნი. რაც უფრო სწრაფად გავერთიანდებით, მით უფრო გავძლიერდებით. თუკი ჩვენ გულგრილი დავრჩებით იმის მიმართ, რაც შეიძლება ჩვენს ქვეყანას გაუკეთონ, მაშინ ჩვენ მოგვიწევს სრული ძალით ყველაფერი გადავიტანოთ. ის განსაცდელები, რომელიც სატანამ მოამზადა ჩვენი ქვეყნისთვის. დაი დაგლოცოთ ღმერთმა. მთელი გულით გისურვებთ, გახდეთ ანგელოზთა ქრისტეს მხედრობა. ქრისტეს გვერდით კი ბრძოლაც ადვილია. როცა ჩვენ გვაქვს ეკლესიის სისავსე, მაშინ ღმერთიც დიდ მადლს გვიგზავნის. დაიყოს თქვენზე წყალობა ღვთისა. ამინ.